გამარჯობა, მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. როგორ ხართ? დღეს ინგლისური ენის ახალი ვიდეო უნდა გადავიღო და დღევანდელ ვიდეოში ჩვენ უნდა ვისწავლოთ ზმნა to prefer. To prefer ინგლისურად ნიშნავს მჯობინება, უპირატესობის მინიჭება. ესე იგი to prefer მჯობინება, უპირატესობის მინიჭება. მაგალითად, I prefer ნიშნავს მე მირჩევნია, მე ვამჯობინებ. I prefer მე მირჩევნია, მე ვამჯობინებ. You prefer ნიშნავს შენ გირჩევნია, შენ ამჯობინებ. You prefer შენ გირჩევნია, შენ ამჯობინებ. He prefers or she prefers ნიშნავს მას ურჩევნია, ის ამჯობინებს. He prefers მამრობით სქესია, she prefers მდედრობით სქესი. მას ურჩევნია, ის ამჯობინებს. It prefers მას ურჩევნია, ის ამჯობინებს, ეს არის საშუალო სქესი. We prefer ნიშნავს ჩვენ გვირჩევნია, ჩვენ ვამჯობინებთ. You prefer თქვენ გირჩევნიათ, თქვენ ამჯობინებთ. They prefer მათ ურჩევნიათ, ისინი ამჯობინებენ. კიდევ ერთხელ, I prefer, you prefer, he prefers, she prefers, it prefers, we prefer, you prefer, they prefer. ახლა ეს უნდა გამოვიყენოთ წინადადებებში. მაგალითად, I prefer coffee ნიშნავს ყავა მირჩევნია. I prefer coffee ყავა მირჩევნია. Which do you prefer ნიშნავს რომელი გირჩევნია, რომელს ამჯობინებ. Which do you prefer რომელი გირჩევნია, რომელს ამჯობინებ. I prefer to be alone ნიშნავს მირჩევნია მარტოვიყო. I prefer to be alone მირჩევნია მარტოვიყო. I prefer to go alone ნიშნავს მირჩევნია მარტო წავიდე. I prefer to go alone მირჩევნია მარტო წავიდე. I prefer fish to meat ნიშნავს თევზი ხორცს მირჩევნია. I prefer fish to meat თევზი ხორცს მირჩევნია. მაგალითად, do you prefer white wine or red wine ნიშნავს თეთრი ვინო გირჩევნია თუ წითელი ვინო. Do you prefer white wine or red wine? Თეთრი ღვინო გირჩევნია თუ წითელი ღვინო? Which food do you prefer ნიშნავს რომელი საჭმელი გირჩევნია? Which food do you prefer? რომელი საჭმელი გირჩევნია? I prefer spring to autumn ნიშნავს გაზაფხული შემოდგომას მირჩევნია. I prefer spring to autumn ნიშნავს გაზაფხული შემოდგომას მირჩევნია. დიახ, მეგობრებო, დღესთვის იყო სულ ეს. იმედი მაქვს, რომ მოგეწონათ ჩემი ვიდეო. დღეს ჩვენ ვისწავლეთ მხოლოდ და მხოლოდ ერთი ზმნა, ზმნა to prefer, ანუ მჯობინება, უპირატესობის მინიჭება და რამოდენიმე წინადადება ამ ზმნის გამოყენებით. და გემიშვიდობებით. თავს გაუფრთხილდით, კარგად იყავით, მომავალ შეხვედრამდე.